ახან მორნახან ჩიტნიშვი ეპაბანუშმა მათ ჩვენ მიტოვებულ სახლში წაგვიყვანეს, რომელსაც არც კარი ჰქონდა და არც ფანჯრები. მე და ჩემი და ერთ ოთახში შეგვიყვანეს. შემოსასვლელში კიდევ ერთი ქალი დავინახეთ. მეორე ოთახში კი ასევე ორი ქალი იყო. მესმოდა ჩემი ქმრის ყვირილი, რომელსაც სხვა ოთახში რკინის ხელკეტით სცემდნენ. არ ვიცოდი რომელთან გავქცეულიყავი, ჩემ დასთან, რომელიც ჩემ თვალწინ იყო თუ ჩემს ქმართან. დრიტა, რომელიც ნამდვილ სახელს არ ამბობს, ერთ-ერთია იმ 20,000-მდე ქალს შორის, რომლებიც სერბმა ჯარისკაცებმა კოსოვოს ომის დროს გააუპატიურეს. ძალადობის შემდეგ დრიტას მუცელი მოეშალა. მისი ქმარი კი რამდენიმე წლის შემდეგ სწორედ ამ ცემისგან მიყენებული დაზიანებების შედეგად გარდაიცვალა. ამ ქალებს ძალიან ხშირად თუ ყოველთვის არა ტკივილთან ერთად სირცხვილის ტვირთის ტარებაც უწევთ. დრიტა ამბობს, რომ მისი დიდი ოჯახის არც ერთმა წევრმა არ იცის, რა შეემთხვა. ცხოვრებას ვერ შევძლებდი, ყველა ეს სტიგმა, ცრურწმენები, სახეში ვერავის შევხედავდი მათ, რომ ეს ცოდნოდათ. ორგანიზაცია საერთაშორისო ამნისტი აცხადებს, რომ არც გაეროს ადმინისტრაცია და არც ევროკავშირის მისია არ აღმოჩნდა წარმატებული კოსოვოში მოძალადეების გასამართლების საქმეში და ახლა 18 წლის შემდეგ ძალიან ცოტა მტკიცებულებაა დარჩენილი. ასე რომ ჩვენ მოუწოდებთ იუსტიციის სისტემის რეფორმისკენ, რომელიც დაიცავს მოწმეებს. მათ, ვინც გადაწყვეტს ხმა აიმაღლოს, უზრუნველყოფს მათ მხარდაჭერას, თუ კი ისინი გადაწყვეტენ, რომ სასამართლოს მიმართონ. როგორც სექსუალური ძალადობის მსხვერპლი, დრიტა იანვრიდან ყოველთვიურ კომპენსაციას მიიღებს. 220 ევროს ოდენობის კომპენსაცია დრიტას საშუალებას მისცემს დახმარებას სხვას აღარ სთხოვოს, თუმცა ამბობს, რომ მას ფინანსურის გარდა ემოციური და ფსიქოლოგიური მხარდაჭერაც სჭირდება. მილიონებიც რომ მივიღოთ ის, რაც ჩვენ შეგვემთხვა, მაინც მთელი ცხოვრების განმავლობაში ჩვენთან დარჩება, ჩვენს სულებში იქნება ჩაბეჭდილი. ამას გონებიდან ვერ ამოშლი. ისტორია ისტორიაა.